დილამშვიდობის კიდევ ერთხელ შემოგიერთდით. ჩვენ უკვე დავიწყეთ მოხატვა ხომნატა და კიდევ ერთხელ გავიმეორებთ იმ მაყურებლებისთვის, რომლებმაც ვერ ნახეს წინა ჩართვაზე, თუ რა გავაკეთეთ ხომ? პირველ რიგში გრუნტირება არის საჭირო. პირველ რიგში ანუ დავფარეთ ზედაპირი გრუნტით, ვაცალეთ გაშრობა. Да, შემდეგ დავიწყეთ ანუ აი ამ სპეციალური ხელსაყოცის გადმოტანა მასზე. Да, გუთხრათ რომ ეს გავაკეთეთ გრუნტით სპეციალური მასალით, რომელიც შეუწყიეთ შეიძინოთ საკანცელარიოებში და შემდეგ უკვე ზემოდან დავაფარეთ წებო, გადავუსვით ხომ? კი, სპეციალური წებო გამოიყენება ზუსტად ამ დეკუპაჟისთვის, ნებისმიერ ან სამხატვრო მაღაზიაში რო იკითხონ, ეცოდინებათ და ჩვენ შემდეგ ამ წებოზე გადავიტანეთ ეს ხელსახოცი. დავასველეთ. დავასველეთ. ხო, თანაბრად ანუ გავასწორეთ, რომ არანაირი ისე რა ქვია დაკუჭული ან რაღაც არ ყოფილიყო და ისე გადავიტანეთ. შემდეგ უნდა გავაშროთ ფუნჯით, ხო, ანუ ყველაფერი კარგად რო ყოფილიყო და შემდეგ ვაცალეთ გაშრობა. მე რა უკვე შეგვიძლია თუ ითხოვს, ანუ ნამუშევარი და როგორც წესი ყოველთვის ითხოვს, შეგვიძლია ანუ მხატვრულადაც გავაფორმოთ. და რა საღებავს ვიყენებთ ამ შემთხვევაში? აკრილის საღებავია ამ შემთხვევაში. ანუ ეს არის ბოლო წლების, ასე ვთქვათ, ყველაზე მოსახერხებელი საღებავი, იმიტომ რომ მალე შრება და სუნი თითქმის არ აქვს, როგორც ზეთს მაგალითად, ან სხვა რაიმე. და ამ შემთხვევაში ჩვენ პასტელურ ფერებში გადავწყვეტეთ ხომ, ჩვენი ხის დაფარომ გაგვეკეთებინა. კი, ანუ თემატიკა ისეთია, რაღაც ფრანგული კაფეს საყავეს ამბავი და და ჩვენს მაყურებელს ისიც უთხრათ, რომ შეუძლიათ გასაშრობად გამოიყენონ თმის ფენი, ხომ? კი, დასაჩქარებლად, მაგრამ საერთოდ სჯობს, რომ ბუნებრივად გაშრეს, იმიტომ რომ ფენს, ხო, თუ ძლიერი ფენია, იმას რაღაც თავის ძალა რო აქვს, შეიძლება ანუ ზედმეტი ის არ ვიცი, რაღაც დეფექტები გაუჩნდეს ამ ხელსახოცს, იმიტომ რომ ძალიან თხელია თვითონ და სიფრთხილე სჭირდება. ნატა, მაინტერესებს, სად შეიძლება მომხმარებელმა შეიძინოს თქვენი ნამუშევრები? ინტერნეტით თუ რამე სპეციალური მაღაზია გაქვს? ჯერჯერობით მაღაზია არ გვაქვს, ან სახში გვაქვს პატარა სახელოსნო საოდ გაკეთებული და Facebook-ის გვერდის მეშვეობით შეუძლიათ დაათვალიერონ ნამუშევრები და შეიძინონ. და როგორ უნდა მოგწებნათ, ესეც ვუთხრათ ხომ ჩვენს მაყურებელს? ანუ ჩვენს, ასე ვთქვათ, სახელოსნოს ქვია ოლალას ბუტიკ, ასე აწერია, ანუ ლათინურად კი ჩაწერონ. კი, და მე ვფიქრობ მარტივად მიხვდებიან ანუ ნამუშევრების მიხედვით, ანუ გარდა დეკუპაჟის იქ სხვა ნამუშევრებიც არის, მაგრამ ძირითად ნაწილს მოიცავს ანუ სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ტაფები, ბოთლები, თეფშები, სხვადასხვა ნახატები დეკუპაჟის ტექნიკით შესრულებული. ნატა, ჩვენ კიდევ მაგიდაზე შემოგვიერთ და ესეთი სათვალის ჩასადები, ხომ? ძალიან ორიგინალური, ესეც თქვენი გაკეთებულია. კი, ეს ფაქტიურად დედას პირველი ცდა იყო, ანუ აი ეს დროგა და იგივე ტექნიკით კეთდება, თუ ეს ცოტა სხვანაირად. იგივე ტექნიკა არის, უბრალოდ ამის ზედაპირი არის პრიალა და თუ არ ვწდები, ამას გახეხვა და დამუშავება ჭირდება, რომ მერე ეს გრუნტი გაჩერდეს მასზე. გრუნტი საერთოდ რისთვის გამოიყენება, რომ ეს ხელსახოცები ან ძალიან თხელია და გამჭვირვალია და შესაბამისად ჯობს თეთრ ზედაპირზე იყოს, რომ უფრო მკვეთრი გამოჩნდეს. ხო, თქვენ თუ სხვა ფერს გამოიყენებთ, მერე ის გამოჩნდება ანუ ხელსახოციდან. გასაგებია და აქ კიდევ გვაქვს წარმოდგენილი აი ეს ძალიან ლამაზი სარძევე, შეიძლება ითქვას. და როგორ არის ეს გაკეთებული? იგივე პრინციპისთვის უფრო არის ალბათ, შეგიძლიათ როგორც ლარნაკი გამოიყენოთ დეკორატიული ან მოსარწყავად, ანუ აბსოლუტურად გამოყენებადია ყოველდღიურობაში ეს ნიფთი, ანუ არ არის უბრალოდ დეკორაცია. და თეფშებზეც კიდევ ერთხელ რო უთხრათ მაყურებელს, თეფშებიც ანუ მიუხედავად იმისა, რომ იგივე ტექნიკით არის შესრულებული, შესრულებულია უკანა მხრიდან. შესაბამისად წინა მხარე მინა და ჩვეულებრივ შეგიძლიათ გამოიყენოთ ანუ ტკბილეულის ან რაღაცის გამოყენებადიც არის ეს ამ შემთხვევაში. ნატა, მე როგორც ვიცი, კიდევ სხვა ნივთებსაც აკეთებთ თქვენ, ხომ? საათებს. კი, საათები ქონდა გაფორმებული დეკუპაჟის ტექნიკაში.
Plus, ხო, ზარდახშებსაც ვაკეთებთ, რაღაცა ამ წუთას არ გვაქვს უბრალოდ. არის ესეთი ბროშებიც. მოდი ესეც ვანახოთ ჩვენს მაყურებელს. კი, ანუ თვითონ ამ ძირი რაც არის, მაგაზე ანუ გრუნტით და შემდეგ იგივე ტექნიკით ხდება, ანუ ამ ნახატის გადატანა და მერე მოხატვა. კი. ძალამაზია. ჩვენ თითქმის მოურჩით უკვე, ხომ? დაგვრჩა სულ ცოტა. შვავსებთ უკვე ცარიელ ადგილებს, ხომ? როგორც მე. კი, ფონი რო ცოტა ისეთი გამოკვეთილი იყოს. და ეს მუქფერს, მუქფერი ავარჩიეთ შედარებით უკვე ქვემოთ, ხომ? ესეც რა თქმა უნდა ფერების თქვენ სურვილზეა დამოკიდებული, რა თქმა უნდა. ჩვენ ნელ-ნელა უნდა დაგემშვიდობოთ. დამზადებული ეგ. ეს არის დასრულებული. ეს არის კი უკვე დასრულებული ვარიანტი. იმის, რასაც დღეს ჩვენ შევთავაკეთებდით პირდაპირ ეთერში. აი ესეთი ფარება სპეციალური ლაქით უბრალოდ. ეხლა ვეღარ ვასწრებ ჩვენ, ანუ ეს უფრო დიდხანს რო გაძლოს და რო არ დაზიანდეს მაგისთვის. და ეს ლაქით შეუძლიათ რომ საკანცელარიოში შეიძინონ ეს რო რისი ლაქი, როგორ უნდა იყიდონ ეს? აკრილის ლაქი. აკრილის ლაკი. მოკლედ ჩვენ დაგემშვიდობებით, როგორც ხედავთ, მთავარი არის რომ ფანტაზია გამოიყენოთ და მონდომება და თქვენი ძველი ნივთები სულ თავისუფლად შეიძლება რომ გადაიქცეს დეკორაციის ნაწილად. ასე რომ დაგველოდეთ შემდეგ სამშაბათს კიდევ საინტერესო თემებით შემოგიერთდებით.